მათ გამძლებული პენსია ქალაქში არის 295 ლარი შვილო და მაღალ მთიანებში არის 400 რაღაცა 500-დან 700 ლარამდე წავა ალბათ შეძენით ასე თუ ისე შევიძენ თუმცა ცოტას პროდუქცია შეგვიძლია ყველაფერი ზვირია რა ზვირს გაგვაქვს თავი და ჰა ა სკიპზე ვარ გაზრებული რა თქმა უნდა უნდა განახევზე ყველაფერი და დავძგები ზომას ამ თემამდე მჭირდება დაახლოებით 1300 ლარი მაინც რომ ამაცულმა ნორმალურად გავიდეს ესე იგი ბაზარშიდან რა ხო ცეცხლია კიდევა ყველაფერს აბა რა გაზრებულია ყველაფერი აბა რა გაზრებულია აბა რა თქმა უნდა ეკონომიკა მაღლა მიდის მაგრამ პროდუქტი მიყვება თუ არ მიყვება გაჩერებულია დაბლა არ მოდის როგორ შაშანი შეხვდით ალბათ უფრო ისე იგივენაირად როგორ წელი ჩარშანი იყო ისეთი ალბათ ყველა ისე დიდ ზარზემით არ აღნიშნავს და ამიტომ არ ვიცი სტაფ ყველაფერი ძვირია რეალურად ძალიან ბევრი რაღაცაზე მაგალითად ძეცზე მაგალითად ციციპურაზე მაგალითად ქვილზე მაგალითად საწვავზე ბევრი რამეზე დაეკლოფასი და ფასმა, მაგრამ მამას არავინ არ ამბობს, რომ ფასმა დაიკლო. ისევ პროის პროტესტი, ისევ რაღაცადან ვეტყობა საერთო სენია ეს ჩვენი და სულაც რო ეფათ იყოს, მე მგონი პროტესტი მაინც იქნება. უფრო ნაკლებად შვილო, უფრო ნაკლებად. ყველაფერი გაძვირდა და საშუალება იმდენი არა, პენსიონერი ვარ, წამლებში ფული მჭირდება, რამე მჭირდება, მუშაობა იმდენი არ შემიძლია და რა ვქნა.